მიკროსაფინანსო სექტორმა 2025 წლის პირველი ნახევარი 70,600,000 ლარის წმინდა მოგებით დახურა. წლიურად წმინდა მოგება 3,700,000 ლარით, ანუ 5.5%-ით გაიზარდა. მიუხედავად იმისა, რომ სექტორი წელს ორმა მსხვილმა მოთამაშემ დატოვა და მიკრობანკების ლიცენზიით გააგრძელა ოპერირება, მისოებმა მოგებიანობის ზრდა შეწყლეს, თუმცა MPC-სა და კრისტალის მისოების სექტორიდან გასვლის შემდგომ დაახლოებით 212 მილიონი ლარით, 1,680 მილიონ ლარამდე შემცირდა მისოების საკრედიტო პორტფელი. სულ მიკროსაფინანსო სექტორს 813,117 სესხი აქვს გაცემული. საკრედიტო პორტფელში სალომბარდე კრედიტები ლიდერობს 1,300 მილიონი ლარით. მეორე ადგილზე კი 252 მილიონი ლარით სამომხმარებლო სესხებია. მიკროსაფინანსო სექტორი ძირითადად ფიზიკურ პირებს აფინანსებს. შეპესების დაკრედიტება კი მხოლოდ 19 მილიონ ლარში ადგეს. შარშან ამავე დროს არსებული 26 მილიონიანი პორტფელის შემდეგ უნდა აღინიშნოს, რომ კიდევ უფრო გაიზარდა ლომბარდის წილი მისოების პორტფელში. ამჟამად ბაზარზე 29 მიკროსაფინანსო ორგანიზაცია ოპერირებს. საქართველოს მიკროსაფინანსო ორგანიზაციებში 1,170 მილიონ ლარზე მეტი ღირებულების ოქროა ჩადებული. აღნიშნული შესახებ მისოების კონსოლიდირებული ფინანსური ანგარიშიდან ხდება ცნობილი, რაც 2025 წლის მეორე კვარტლის მდგომარეობით მათ ფინანსურ მაჩვენებლებს ასახავს. მთლიანობაში მისოების საკრედიტო პორტფელის ზომა 1,687 მილიონი ლარია, საიდანაც ყველაზე დიდი წილი 1,300 მილიონი ლარი სწორედ სალომბარდე კატეგორიის სესხებზე მოდის. ამ სესხების უზრუნველყოფაში კი მოსახლეობას 1,170 მილიონი ლარის ოქროული და სხვა ძვირფასეულობა აქვს ჩადებული. მისოების ფინანსური მაჩვენებლების მიხედვით სალომბარდე კრედიტების პორტფელი წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით 315 მილიონი ლარით, ანუ 32%-ით არის გაზრდილი. ციფრული ჰეშ ბანკის აქციონერებმა კაპიტალის ზრდის გადაწყვეტილება მიიღეს. აქციონერთა გადაწყვეტილებით ბანკის ერთი ჩვეულებრივი აქციის ღირებულება 245 ლარის ნაცვლად 400 ლარით განისაზღვრება, რაც კაპიტალის 32 მილიონ 224,500 ლარით ზრდას განაპირობებს. კაპიტალის შესავსებად კი აქციონერებს მნიშვნელოვანი ფინანსური კონტრიბუციის გაკეთება მოუწევთ. კერძოდ უმსხვილესი აქციონერი ვლოდიმირ ნოსოვი 16 მილიონ 100,000 ლარის შენატანს განახორციელებს. სულხან პაპაშვილის კონტრიბუცია 9,800,000 ლარი იქნება, ხოლო ლაშა პაპაშვილი ბანკში დამატებით 6 მილიონ 200,000 ლარს დააბანდებს. ამასთან განისაზღვრება, რომ აქციონერებს კაპიტალის შეტანა შეუძლიათ ერთიანად და ნაწილ-ნაწილად დააკმაყოფილონ კანონმდებლობით განსაზღვრული მოთხოვნები. აღსანიშნავია, რომ ჰეშ ბანკი ფლობს 207,900 ჩვეულებრივ და 2,100 პრივილეგირებულ აქციას, რომელსაც ხმის უფლება არ აქვს. 2025 წლის 6 თვეში საქართველოს მოსახლეობა მობილურ კავშირ გაბმულობაში რეკორდული მოცულობის თანხა 428 მილიონი ლარი გადაიხადა. ამის შესახებ კომუნიკაციების კომისიის მიერ გამოქვეყნებული ანგარიშიდან ხდება ცნობილი. სტატისტიკის მიხედვით 2024 წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით მობილური ოპერატორების შემოსავლები 26 მილიონი ლარით, ანუ 6%-ით არის გაზრდილი. კომუნიკაციების კომისიის სტატისტიკის თანახმად ქართული მობილური ოპერატორების აქტიური აბონენტების რაოდენობა 5 მილიონ 756,274-მდე არის გაზრდილი, რაც წლიურ ჭრილში 172,000 აბონენტის მატებას ნიშნავს. 2025 წლის პირველ ნახევარში საქართველოში საჰაერო გზით სულ 15,600 ტონა ამანათები და გზავნილები შემოვიდა, რაც 6,200 ტონით, ანუ 66%-ით აღემატება 2024 წლის ანალოგიურ პერიოდში მიღებულ საქონლისა და ამანათების მოცულობას. საჰაერო გზით მიღებული გზავნილების ასეთი მატება პირველ რიგში დაკავშირებულია ელექტრონული კომერციის ჩინური პლატფორმების შეინისა და ტემოს პოპულარობის მკვეთრ ზრდასთან, რამაც საქართველოში ლოგისტიკური და საამანათო კომპანიების საქმიანობის მკვეთრი ზრდა განაპირობა. 2025 წლის პირველ კვარტალში ამანათებისა და გზავნილების მოცულობა 7,300 ტონას შეადგენდა, რაც 2024 წელთან შედარებით 87%-ით მეტი იყო. მეორე კვარტალში კი საქართველოში საჰაერო გზით 8,300 ტონა გზავნილები და ამანათები შემოვიდა, რაც წლიურად 51%-ით გაზრდილი მაჩვენებელია. რაც შეეხება გაგზავნილ ტვირთებს, ის კვლავ მინიმალური მოცულობის რჩება. უფრო კონკრეტულად, წლის პირველ ნახევარში გაგზავნილია 1,200 ტონა ამანათები, რაც წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით 53%-ით ნაკლებია.
სასტუმრო კომპლექს საირმე Hotels and Resorts მომავალ წელს 104 ნომრიანი ახალი სასტუმრო შეემატება. ამის შესახებ BMG-სთან ტურისტული ობიექტის მმართველი კომპანიის კაჭკუფის დამფუძნებელმა ირაკლი ჭიღლაძემ ისაუბრა. მისი ინფორმაციით, მშენებლობა უკვე დასრულებულია და ახლა უკვე შიდა სარემონტო სამუშაოები მიმდინარეობს. მანვე აღნიშნა, რომ ახალი სასტუმრო 104 ნომრიანი იქნება და 284 ადამიანის მასპინძლობა შეეძლება. გარდა ამისა, როგორც ჭიღლაძე განმარტავს, ახალი სასტუმრო შედარებით ახალგაზრდა სეგმენტზე იქნება გათვლილი, ხოლო სასტუმროს მთავარი კორპუსი ძირითად სამკურნალოდ ჩამოსულ სტუმრებს მოემსახურება. მისივე ინფორმაციით, ახალ სასტუმროს ღია და დახურული აუზი, ასევე სპა-ცენტრი და ღია რესტორანი ექნება, სადაც ალაკარტე მენიუ იქნება შეთავაზებული. რაც შეეხება ინვესტიციას, ამ დროისთვის ინვესტიციის სუსტი მოცულობა არ სახელდება. საირმის ხეობის სიახლოვეს წლის დასაწყისში გახსნილი ტურისტული ობიექტი, გლემპინგი, დაფენილი აგვისტოში 60%-მდე დატვირთვით ფუნქციონირებს. ამის შესახებ BMG-s ობიექტის დამფუძნებელმა გიორგი ჩაჩუამ განუცხადა. მისი თქმით, გლემპინგი, რომელიც ერთდროულად 5 ადამიანის განთავსებას უზრუნველყოფს, აღჭურვილია თანამედროვე ტექნოლოგიებითა და ჭკვიანი სახლის პრინციპებზე მუშაობს. ტურისტულ ობიექტს გააჩნია სმარტ სისტემები, მათ შორის ავტომატური კარისა და განათების მექანიზმები. მისივე ინფორმაციით, გლემპინგის სივრცე სრულად არის მოწყობილი მინის ამზადებულით აბაზანით ჰამაკებითა და მოსასვენებელი ზონებით. კვების სერვისი უშუალოდ ობიექტზე არ ფუნქციონირებს. თუმცა დამფუძნებლის თქმით, მათ ადგილობრივ რესტორნებთან აქვთ კონტრაქტი, რის მეშვეობითაც სტუმრებს დამატებითი მომსახურების მიღება შეუძლიათ. რაც შეეხება განთავსების ღირებულებას, როგორც გლემპინგი დაფენილის დამფუძნებელი აღნიშნავს, ფასი დღეების რაოდენობისა და სტუმრების რაოდენობაზე არის დამოკიდებული და საშუალოდ 250-დან 300 ლარის ფარგლებში მერყეობს. ბაკურიანის ზაფხულის სეზონზე სასტუმრო 80%-ით დატვირთულია. ამის შესახებ BMG-სთან ბაკურიანში მდებარე სასტუმრო Raymond Palace-ის მმართველი კომპანიის კაჭკუფის დამფუძნებელმა ირაკლი ჭიღლაძემ განაცხადა. მისი ინფორმაციით, დამსვენებლების დიდი ნაწილი ყაზახი, უზბეკი, ბელარუსი და GCC ქვეყნების წარმომადგენლები არიან. ფასები გასული წლის იდენტური დავტოვეთ. ერთი ღამით სტანდარტულ ნომერში განთავსების ღირებულება საუზმით 140 ლარია. აცხადებს ჭიღლაძე. იმის გათვალისწინებით, რომ გუდაურში აზიელი ტურისტების დიდი რაოდენობა ფიქსირდება, მისივე ვარაუდით, მომავალ წელს აზიელი ტურისტების მატება საირმისა და ბაკურიანის სასტუმროებშიც მოსალოდნელია. კაჭკუფის დამფუძნებელი კურორტზე არსებულ გამოწვევებზეც საუბრობს და აღნიშნავს, რომ გზა გადათხრილია და ზოგადად ლოგისტიკისა და გამტარუნვარიანობის გამოწვევა რეგიონში მოუგვარებელი პრობლემაა. გუდაურში მდებარე სასტუმროების კვადრუმისა და პინეშალეს მმართველი კომპანიის კაჭკუფის დამფუძნებელი ირაკლი ჭიღლაძე ამბობს, რომ ტურისტულ სეზონზე კურორტს აზიური ქვეყნებიდან, კერძოდ ჩინეთიდან და ინდოეთიდან აქტიურად სტუმრობენ. მისი თქმით, ამ ბაზრების წილი გუდაურის ტურისტულ ნაკადებში 17%-ს აღწევს, რაც ჭიღლაძის შეფასებით ძალიან კარგი მაჩვენებელია. ამასთან აღნიშნავს, რომ ტენდენციის მიხედვით მომავალ წელს ჩინელი და ინდოელი ტურისტები სავარაუდოდ ბაკურიანისა და საირმის სასტუმროებშიც გამოჩნდებიან. ამ ყველაფერთან ერთად კაჭკუფის დამფუძნებელმა BMG-სთან საფასო პოლიტიკაზეც ისაუბრა და აღნიშნა, რომ წინა წელთან შედარებით ფასები არ დაკორექტირებულა, თუმცა დატვირთულობის დადებითი დინამიკიდან გამომდინარე, მომდევნო წელს განთავსების ღირებულების 7-დან 10 დოლარამდე ზრდა არის ნავარაუდები. ავიასატვირთო ტერმინალმა ლასარემ, რომელიც თბილისის საერთაშორისო აეროპორტის ტერიტორიაზე ფუნქციონირებს, 2024 წლის შემოსავლებისა და მოგების ზრდით დახურა. კომპანიამ ფინანსური ანგარიშგების პორტალზე გამოაქვეყნა, რომლის მიხედვით საერთაშორისო საავიაციო და საბაჟო საწყობის შემოსავლები გასულ წელს 4.100.000 ლარით 22.950.000 ლარამდე გაიზარდა. წმინდა მოგება 12.300.000 ლარის შეადგინა. 2023 წელს არსებული 10.200.000 ლარის შემდეგ. ლასარი წარმოადგენს საჰაერო ხომალდის სატვირთო საჰენდლინგო მომსახურებისთვის აუცილებელი ბაზის, საბაჟო საწყობისა და თანამედროვე ტექნიკით აღჭურვილი სასაწყობო მეურნეობის ერთობლიობას. კომპანია ყველა სახის ტვირთს ემსახურება. ღვინის ეროვნული სააგენტოს ყოფილი ხელმძღვანელი ვასილ მანაგაძე აცხადებს, რომ საქართველოში დაბალი ხარისხის ღვინოები არ უნდა იწარმოებოდეს. მისი შეფასებით, სახელმწიფოს რთველი სუბსიდირების პროგრამიდან ეტაპობრივი გამოსვლისთვის პირველ რიგში ქვეყანაში შექმნილი პროდუქტის ხარისხი უნდა გაეკონტროლებინა. ამის შესახებ მან BMG-s რთველი სუბსიდირებაში შესული ცვლილებების შეფასებისას განუცხადა. ის მიხედვითაც, კერძო კომპანიებს ყურძნის შესაწყით სუბსიდიას სახელმწიფო აღარ გასცემს და ჭარბყურძნს მხოლოდ სახელმწიფო მოსავლის მართვის კომპანია შეიძენს. Only Good Wine-ის დამფუძნებელი შეფასებით სახელმწიფო კომპანიის მიერ დარჩენილი ჭარბი მოსავლის ჩაბარებით რქაწითელზე მინიმალური ღირებულების ლარი და 20-მდე გაზრდითა და საფერავზე ლარი და 50-მდე შემცირებით სახელმწიფო არც ფერმერებზე ფიქრობს და ამავე დროს დარგის მოთამაშედ იქცევა. BMG-s კითხვაზე თვალის სუბსიდირების პროგრამიდან ეტაპობრივი გამოსვლის პირობებში როგორ უნდა ემოქმედა სახელმწიფოს, ვასილ მანაგაძე წარმოებული პროდუქტის ხარისხის კონტროლთან ერთად მენახების ჩანაცვლების პოლიტიკაზე საუბრობს.
მეღვინეობა რთველის დამფუძნებელი თორნიკე ჭიკაძე მიიჩნევს, რომ რთველის სუბსიდირების პოლიტიკის ცვლილება პროდუქციის გაძვირებას გამოიწვევს. ამის შესახებ მან BMG-თან საუბარში განაცხადა. მისი თქმით, ფასების ზრდის მთავარი მიზეზი ნედლეულის გაძვირება იქნება, რაც სუბსიდიის გაუქმების შემდეგ გარდაუვალი ხდება. თუმცა, ბიზნესმენი აღნიშნავს, რომ გარკვეული სირთულეების მიუხედავად კომპანიებს ადაპტაცია მაინც მოუწევთ. მისივე ინფორმაციით, წელს კომპანიას 4000 ტონა ყურძნის ჩაბარება და გადამუშავება ჰქონდა დაგეგმილი, თუმცა საბოლოო მოცულობა დამოკიდებული იქნება ბაზარზე არსებული ფასების, ყურძნის ხარისხისა და კომპანიის ხელმისაწვდომი რესურსების კომბინაციაზე. ცნობისთვის, კერძო კომპანიებზე ყურძნის შესაძლოა სუბსიდიას სახელმწიფო აღარ გასცემს და ჭარბ ყურძნს მხოლოდ სახელმწიფო მოსავლის მართვის კომპანია შეიძენს.